მოგესალმებით, დღეს მინდა ტრადიციული ბრიფინგი დავიწყო გასული კრიზისის შეფასებებით და შემდგომში ვისაუბროთ იმ ღონისძიებაზე, რაც დაგეგმილია მიმდინარე კვირაში. 24 მაისს გამართა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის სამუშაო ვიზიტი იაპონიაში. შედგა მინისტრის შეხვედრები იაპონიის საგარეო საქმეთა მინისტრთან, განათლების, კულტურის, სპორტის და მეცნიერების მინისტრთან, იაპონიის საერთაშორისო თანამშრომლობის სააგენტოსთან, ჯაიკას ვიცე-პრეზიდენტთან. შეგახსენებთ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სააგენტო, რომელიც წლების განმავლობაში საქართველოში ახორციელებს მასშტაბურ პროგრამებს ეკონომიკის სხვადასხვა სექტორში. ასევე იყო ძალიან საინტერესო შეხვედრა იაპონიის ბიზნეს წრეების წარმომადგენლებთან, იაპონიაში აკრედიტირებული ოკეანის ქვეყნების ელჩებთან, მათ შორის იყო ფიჯი, მარშალის კუნძულები, პაპუა-გვინეა, პალაუ, სამოა და ტონგა. მოგახსენებათ, არაღიარების პოლიტიკა არის ჩვენი განსაკუთრებული ყურადღების საგანი და ნებისმიერი ასეთი ყურადღების და ზრუნვის საგანი და შესაბამისად ნებისმიერი ასეთი ვიზიტი გამოყენებულია ამ თემაზე სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლებთან შეხვედრის დროს. ასევე აღსანიშნავია, რომ ვიზიტის ფარგლებში ხელი მოაწერა იაპონიის საგარეო საქმეთა სამინისტროსა და საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს შორის სპეციალურ თანამშრომლობის მემორანდუმს. ასევე მინისტრმა ლექცია წაიკითხა სასაკავას მშვიდობის ფონდში საქართველოს საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტების შესახებ. ვიზიტმა განსაკუთრებული წარმატები ჩაიარა, რაც საქართველოს და იაპონიას შორის მყარი მეგობრობის და პარტნიორობის კიდევ ერთი დასტურია. შემდეგი მნიშვნელოვანი ღონისძიება, ეს იყო უსაფრთხოების ინიციატივის მაღალი დონის შეხვედრა, რომელშიც მონაწილეობა მიიღო 24 მაისს მინისტრის პირველმა მოადგილემ ბატონმა დავით ზანგალიანმა. ეს ვიზიტი შედგა პოლონეთში, ასევე ამ ვიზიტის ფარგლებში იყო ორმხრივი შეხვედრები საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილესთან. ტრადიციულად მოგეხსენებათ, პოლონეთთან ძალიან აქტიური მრავალმხრივი და ორმხრივი ურთიერთობა გვაქვს. განსაკუთრებული ყურადღების საგანი იყო საქართველოს ევროპული და ევროატლანტიური ინტეგრაციის დღის წესრიგი, კონკრეტულად ვილნიუსის აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტის კონტექსტში. ორივე მხარემ განსაკუთრებულად ხაზი გაუსვა იმას, რომ ძალისხმევა როგორც ევროკავშირის მხრიდან, ასევე პარტნიორი ქვეყნების მხრიდან ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვილნიუს სამიტი იყოს წარმატებული არა მარტო კონკრეტულად საქართველოსთვის, არამედ ზოგადად ევროპის აღმოსავლეთ პარტნიორობის პოლიტიკისთვის. პოლონეთში სამუშაო ვიზიტის ფარგლებში ასევე დაგეგმილია ბატონ დავითის შეხვედრა სეიმის ვიცე-მარშალთან. მნიშვნელოვანია კიდევ ერთი ღონისძიება, რომელიც 22 მაისს ბრიუსელში შედგა. ეს იყო ნატო საქართველოს კომისიის ხდომა ელჩების დონეზე. შეხვედრის მიზანი იყო თბილისში ივლისში ჩრდილო ატლანტიკური საბჭოს დაგეგმილი ვიზიტის მომზადება. ვიზიტის წინ მოკავშირეებმა ქართულ მხარესთან ერთად რუსეთ-საქართველოს ურთიერთობები და ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების მიმდინარეობაც განიხილეს. ბატონ ზანგალიანთან ერთად ამ შეხვედრას ესწრებოდა რუსეთთან ურთიერთობების საკითხში პრემიერ-მინისტრის სპეციალური წარმომადგენელი ბატონ ზურაბაბაშიძე. ხდომას ნატოს გენერალური მდივანი ანდრეს ფონ გრასმუნსენი ხელმძღვანელობდა. ბატონმა დავითმა ხდომაზე დეტალური ინფორმაცია წარმოადგინა ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების მიმდინარეობის შესახებ. ბატონმა ზურაბმა ასევე ისაუბრა რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებში არსებული დინამიკის თაობაზე და გააცნო ჩვენ მოკავშირეებს რუსეთთან მიმართებაში საქართველოს ახალი მიდგომების შესახებ. ხდომაზე მოკავშირეებმა დაადასტურეს ბუქარესტის სამიტის გააწყვეტილება, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი. მათ ასევე გამოხატეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის მტკიცე მხარდაჭერა და აღრაღიარების პოლიტიკისადმი ერთგულება. ალიანსის წევრებმა დადებითად შეაფასეს საქართველოს ხელისუფლების პრაგმატური და ამავდროულად პრინციპული მიდგომები რუსეთთან ურთიერთობებში. მოკავშირეებმა ასევე მადლიერება გამოხატეს საერთო ევროატლანტიკური უსაფრთხოებაში საქართველოს მიერ შეტანილი წვლილისთვის და მწუხარება გამოთქვეს ავღანეთში ქართულ სამხედრო ბაზაზე თავდასხმის დროს სამი ქართველი სამხედრო მოსამსახურის დაღუპვასთან დაკავშირებით.
NATO წევრი სახელმწიფოების ელჩებმა ასევე განსაკუთრებული ყურადღება დაუთმეს ჩრდილოატლანტიკური საბჭოს ვიზიტს, აღინიშნა რომ ის იქნება ძალიან კარგი შესაძლებლობა ალიანსისთვის ადგილზე გაერთნოს საქართველოში მიმდინარე პროცესებს და კიდევ ერთხელ გამოხატოს მხარდაჭერა რეფორმებისა და საქართველოს ზოგადად ევროატლანტიკური ინტეგრაციის პრიორიტეტების მიმართ. Визитис парглебში ასევე ქართულმა დელეგაციამ გამართა შეხვედრა ნატოს გენერალური მდივნის მოადგილესთან ალექსანდრე ვერშპოუსთან. Minda ორი საკითხი გამოყო კიდე ორი შეხვედრა რომელშიც მე მივიღე მონაწილეობა მოგეხსენება ჩვენ გვაქვს ტრადიციული კონსულტაციები ევროკავშირის წევრ ქვეყნებთან ორ მხრივ დონეზე ერთი ასეთი ყოველწლიური კონსულტაცია გამართა ფინეთთან რომელსაც ხელმძღვანელობდა რუსეთის ცენტრალური აზიის და აღმოსავლეთ ევროპის დეპარტამენტის გენერალური დირექტორი ტერხი ჰაკალა. Კონსულტაციების ფარგლებში ჩვენ ქონდა ძალიან საინტერესო მიმოხილვა ორმხრივი ურთიერთობების და ასევე ფინეთის მხარდაჭერის საქართველოს ევროპული ინტეგრაციის დღის წესრიგის განხორციელების ფარგლებში. Განსაკუთრებულად საინტერესო აღმოჩნდა ფინეთის შეთავაზება, მისი გამოცდილება რომელიც მას დაუგროვდა ბალტიისპირეთის ქვეყნებთან თანამშრომლობაში, განსაკუთრებით ესტონეთთან თანამშრომლობაში გაფართოების ევროკავშირის გაფართოების დროს საინტერესო იქნება გადმოტანილი იყოს საქართველოსთან ურთიერთობაში და ის საინტერესო სამკუთხედი საექსპერტო პოლიტიკური ურთიერთობების განვითარების კუთხით ესტონეთი, საქართველო, ფინეთი ჩვენი აზრით ძალიან წაადგება ამ ურთიერთობებს, მით უმეტეს რომ ასოცირების ხელშეკრულების ძალაში შესვლის შემდეგ საქართველოს სერიოზული ძალისხმევა მოუწევს, რომ განახორციელოს ყველა ის ვალდებულებები და ამ ვალდებულებების განხორციელებისთვის უმნიშვნელოვანესია ჩვენი ევროპელი პარტნიორების როგორც პოლიტიკური, ასევე ყველა სხვა ტიპის დახმარება. Ჩვენ ასევე ვისაუბრებთ ფინეთის მხარდაჭერაზე ზოგადად საქართველოს ეკონომიკის განვითარების კუთხით და ასევე საუბარი ქონდა ტრადიციულად ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებებთან დაკავშირებულ ძირითად საკითხებზე. მეორე მნიშვნელოვანი ის შეხვედრა ორმხრივ დონეზე გახდა ავსტრიის ეკონომიკის ოჯახის და ახალგაზრდობის მინისტრის მოადგილეთთან. ეს იყო შეხვედრა ორმხრივი ეკონომიკური კომისიის მესამე სხდომასთან დაკავშირებით, რომელიც ჩატარდა ეკონომიკის სამინისტროში. Და გარდა ორმხრივი სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების მიმოხილვისა, რომელსაც საკმაოდ დიდი პოტენციალი გააჩნია, მაგრამ არ არის სრულფასოვან გამოყენებული, ეს ავსტრიულმა მხარმაც აღნიშნა, გამოიხატა დიდი დაინტერესება ავსტრიის ბიზნესთან უფრო აქტიური თანამშრომლობის კუთხით. ამ მიმართულებით გვაქვს სიახლე ავსტრიის სავაჭრო პალატამ საქართველოში თბილისში გახსნა მარკეტინგის ოფისი და ტრადიციულად ეს ტიპის სტრუქტურა ძალიან აქტიურად მუშაობს ადგილზე ბიზნეს კომპანიებთან. Და ბოლოს 23 მაის ეკვადორის რესპუბლიკის პრეზიდენტის რაფაელ კორეა დელგადოს ინაგურაციის ცერემონიალს დაესწრო მოგეხსენებათ საქართველოს დელეგაცია პრეზიდენტის მეთაურობით და ინაგურაციის ცერემონიის ფარგლებში მონაწილეობას იღებდა მინისტრის მოადგილე ბატონი დავით ჯალაღანია. მან ასევე შეხვედრები გამართა ორმხრივი და მრავალმხრივი თანამშრომლობის საკითხების მიმოხილვის მიზნით თავის კოლეგასთან ეკვადორში. განსაკუთრებული ასევე ყურადღება გამახვილდა სამართლებრივი ბაზის გაფართოების საკითხებზე. აღსანიშნავია, რომ ეკვადორის მხარემ კიდევ ერთხელ დააფიქსირა თავისი ურყევი მხარდაჭერა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის მიმართ. ახლა რაც შეეხება მიმდინარე კვირის საკითხებს, 29 მაის ევროპის საბჭოს მინისტრთა მოადგილეების კომიტეტის ხდომაზე განხილული იქნება ევროპის საბჭოს გენერალური მდივნის იაგლანდის მე-7 კონსოლიდირებული ანგარიში საქართველოში კონფლიქტის თაობაზე, იცით ამის თაობაზე ეს დაგეგმილი იყო. ანგარიში ყოველ 6 თვეში ერთხელ წარედგინება ევროპის საბჭოს
და ეს კონკრეტული მეშვიდე ანგარიში მოიცავს პერიოდს 2012 წლის ოქტომბრიდან 2013 წლის მარტის ჩათვლით. მინისტრთა მოადგილეების კომიტეტის ხდომაზე სიტყვით გამოვა პირველი მოადგილე საგარეო საქმეთა სამინისტროს სიბატონი დავით ზალკალიანი. ნიშნელოვანია, რომ ევროპის საბჭო აგრძელებს რუსეთის ფედერაციისა და საქართველოს ინვალდებულებების მონიტორინგს, რომელიც უკავშირდება 2008 წლის ომის შედეგებს და საქართველოს ტერიტორიის ოკუპაციას და აღნიშნული მუდმივად გას ორგანიზაციის პოლიტიკურ დღესწესრიგში. კიდევ ერთი ვიზიტი 28-29 მაის საქართველოს ოფიციალური ვიზიტით ეწევა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი ჟან-კლოდ მინიონი. ეს არის რეგიონალური ვიზიტი. ბატონ მინიონი ჩავა ბაქოში, ერევანში და ეწევა თბილისსაც. ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია მაღალი დონის შეხვედრები საქართველოს საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებთან. ეს ვიზიტი კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს ევროპის საბჭოსა და საქართველოს ხელისუფლებას შორის არსებულ მჭიდრო თანამშრომლობას და მის მნიშვნელობას. და მინდა დავამთავრო ერთი ახალი საინტერესო ღონისძიებით, რომლის ინიციატივით გამოვიდა საგარეო საქმეთა სამინისტრო. ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით 31 მაის ჩვენ სამინისტროში ვაწყობთ ღონისძიებას, რომელსაც ჰქვია ღია კარის დღე, ტური ვიმოგზაუროთ ევროპაში, გავეცნოთ ევროპას. ევროპის კვირეული დამთავრდა, მაგრამ ესეც გამოძახილია და მით უმეტეს ეცხნება ახალგაზრდა თაობას, რომელმაც კარგად უნდა გაიცნოს ევროპა და ევროკავშირის წევრი ქვეყნები. ასეთი ტიპის ღონისძიებებს ხშირად შეხვდებით დასავლეთში, როცა ერთ დღეს დედაქალაქში აკრედიტირებული საელჩოები აღებენ თავის კარს და იღებენ მოსახლეობის გარკვეული ფენების წარმომადგენლებს. კონკრეტულად ეს ძირითადად ინტერესის საგანი არის ხოლმე ახალგაზრდობისთვის. ჩვენ ველით, რომ როგორც დაგეგმილია, მე-6-მე-8 კლასის 70 წარჩინებულ მოსწავლეს თბილისის საჯარო სკოლებიდან, მათ შორის იქნება ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებული 20 მოსწავლე. მასწავლებლებთან, თავმხრე პირებთან ერთად, მათ მიეცემათ შესაძლებლობა ეწვიონ ევროკავშირის საელჩოებს. იქ მათ დახვდებათ საელჩოს თანამშრომლები ელჩი, ისინი გაეცნობიან ვიზუალურ ინფორმაციას, კონკრეტულად ქვეყნის შესახებ, ვიზუალურ მასალას. მათთან ექნებათ სიმბოლური პასპორტები, რომელიც ჩვენ აქ დაუბეჭდეთ, და ამ მოგზაურობას საელჩოების სპეციალურ შტამპით დაამოწმებენ ადგილზე. შემდგომ ისინი ეწვევიან ასევე ევროკავშირის დელეგაციას და ბოლოს დაბრუნდებიან საგარეო საქმეთა სამინისტროში და მინისტრი მათ გადაცემს სპეციალურ სიგელებს და მათ იქნება პატარა მიღება. ამიტომ მე მგონი ის იქნება საინტერესო ისეთი ფერადი ღონისძიება და გიწევთ ყველას 31-ში დილის 10 საათზე, აქედან დაიწყება ეს პატარა ტური ჩვენი წარჩინებული სკოლის მოსწავლეებისათვის თბილისიდან. დიდი მადლობა, ეს იყო მოკლედ შესაბამისად სადვარ უპასუხოთ თქვენ შეკითხვებს. გამარჯობა, კეთილი ბოჭკოა საზოგადოებრივი მაუწყებელი. მე მინდა გითხრათ ჩილ ატლანტიკური საბჭოს ვიზიტთან დაკავშირებით უფრო დეტალურად, რას ველოდებით ამ ვიზიტიდან, მის მნიშვნელობის შესახებ და უფრო დასკოთ რა შეხვედრები გამართება მის ფარგლებში. ჩილ ატლანტიკური საბჭოს ვიზიტი დაგეგმილია ივნისის ბოლოს. ეს ვიზიტი არის ძალიან კარგი შესაძლებლობა ჩვენმა პარტნიორებმა ადგილზე გაეცნონ საქართველოს არსებული სიტუაცია, ჩაატარონ საინტერესო შეხვედრები, გაეცნონ საქართველოს რეფორმებს. ასევე იქნება ძალიან მნიშვნელოვანი იმ თვალსაზრისით, რომ დეტალურად იყოს მიმოხილული ის გეგმები, რაც აქ საქართველოს შესაბამის უწყებებს ნატოსთან აღებული ვალდებულებების განხორციელების თვალსაზრისით, ასევე გამოიკვეთოს ის პრიორიტეტები,
რასფეროებში ჩვენ გვდაგჭირდება კიდევ უფრო აქტიური თანამშრომლობა. ზოგადად ამ ფორმატმა ძალიან წარმატებით იმუშავა გასული წლის შეხვედრის დროს და ჩვენ იმედი გვაქვს განსაკუთრებით ნატოს მომავალი სამიტის მომზადების კონტექსტში ეს იქნება ძალიან კარგი ფორმატი კიდევ ერთხელ ვისაუბროთ ნატო საქართველოს ურთიერთობების გაღრმავება განვითარების შესახებ. მადლობა. მოგესალმებით, საინფორმაციო პორტალი News G. ქალბატონო თამარ, ალჟირში დღეს უნდა გაიმართოს სასამართლო პროცესი, რომელიც ეხება პორტუგალიის დროშის ქვეშ მცურავ გემს, ამ გემზე 10 ქართველი მეზღვაურია. საგარეო წყობას რა ინფორმაცია აქვს იმ მეზღვაურებთან დაკავშირებით, რომლებიც ახლა გემზე იმყოფებიან და ვერ ტოვებენ ალჟირის კანდებობის თანახმად? Მე სწორედ რამდენიმე წუთის წინ ვესაუბრე ჩვენი საკონსულოს დეპარტამენტის ხელმძღვანელს, დღეს უნდა გაიმართოს ალჟირში სასამართლო, ჩვენი საელჩო ესპანეთში ჩართულია და მჭიდრო კავშირი და დიალოგი აქვს პორტთან. ჩვენ საკონსულოს აქვს პირდაპირი კავშირი მეზღვაურებთან. ისინი ჯამთელად ცნობენ თავს, მათ ყველაფერი რაც საჭიროა ადგილზე აქვთ. მაგრამ აქ არის ერთი პრობლემა, როგორც უკვე იყო აღნიშნული, გემფლობელს მიტოვებული აქვს გემი და შესაბამისად ჩვენ მეზღვაურებს აქვს პრობლემა, რომ გადმოვიდნენ ხმელეთზე და დატოვონ გემი. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ დღეს სასამართლო დამთავრდება წარმატებით და ჩვენ მეზღვაურებს ექნება საშუალება, რომ დატოვონ გემი. მინდა აღნიშნო განსაკუთრებულად, რომ ეს საკითხი არის კონტროლზე, ჩვენი საელჩო ჩართულია ესპანეთიდან და შესაბამისად ყველა დეტალს, როგორ განვითარდება, რა რეზულტატები ექნება დღეს სასამართლოს, ამას მოგახსენებთ, როგორც კი მივიღებთ ამ ინფორმაციას. ნანა ხიდეშელი ინტერპრეს ნიუსი. ქალბატონო თამარ, ბიძინა ივანიშვილმა ერთად გამოცემასთან ინტერვიუში განაცხადა, რომ არ გამორიცხავს ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტი ივნისის თვეშივე გაიმართოს და თუ მიმდინარეობს მოლაპარაკებები ამ საკითხთან დაკავშირებით, თუ იგეგმება ივნისში ეს ვიზიტი? პრემიერ-მინისტრის ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში მოგახსენება ძალიან მნიშვნელოვანია. როგორც იქნა ჩვენი ელჩი ადგილზეა, ბატონი არჩილ გეგეშიძე აწარმოებს აქტიურ კონსულტაციებს შესაბამის უწყებებთან. თარიღზე, დეტალებზე დღეს ინფორმაციას ვერ მოგაწვდით, როგორც კი გვექნება თქვენთვის გახდება ცნობილი. გამარჯობა ქალბატონო თამარ, ანაბროლაძე ტელეკომპანიამ ესწრო თქვენ დაგეგმილ ღონისძიებებს, როდესაც საუბრობდით იქაც ახსენეთ ვილნიუსის სამიტი, თუმცა ყოფილი ელჩის ევროსაბჭოში ყოფილი ელჩის დაკავება ზურაბ ჭიაბერაშვილი თვითონაც აღნიშნავდა თავის კომენტარებში, რომ ყოფილი მაღალჩინოსნების დაკავებები გავლენას მოახდენს ვილნიუსის სამიტზე და შესაძლებელია ხელი შეეშალოს ევროკავშირთან შეთანხმების პარაფირებას დოკუმენტის. როგორია თქვენი პოზიცია საგარეო საქმეთა სამინისტროს ამ შემთხვევაში? ასეთ სპეკულაციები ძალიან ბევრი მოვისმინეთ ბევრი პარალელები, მაგრამ რასაკვირველია, განცხადებები მაღალ დონეზე ძალიან მნიშვნელოვანია, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ევროპელი პარტნიორობის შეფასებები და მოსაზრებები ინტერესით და ეს ძალიან ბუნებრივია, იმიტომ რომ საქართველო მაჩვენა დემოკრატიული განვითარების განსაკუთრებული სტანდარტი და ის განსაკუთრებული ყურადღებისაგანი ევროკავშირის მხრიდან შესაბამისად დაკვირვებაც უფრო ყურადღებით მიმდინარეობს. მე ნამდვილად მოვერიდებოდი ამ სპეკულაციებს, რომ კონკრეტული პირის დაკავება იქნება განსაკუთრებული მომენტი და შეაფერხებს პოლიტიკურ პროცესებს. ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, რამდენად წარმატებულად არსრულებს საქართველო თავის ვალდებულებებს, როგორც უკვე გაცხადა მთავრობის მხრიდან. შესაბამისი უწყობები უზრუნველყოფენ გამჭვირვალე გამოძიებას საერთაშორისო სტანდარტების და საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად. ეს ყველაფერი მიმდინარეობს ჩვენი უცხოელი პარტნიორების, კონკრეტულად თქვენც ცნობილია, რომ მაღალჩინოსნების საქმესთან დაკავშირებით აქტიურ მეთვალყურეობას აწარმოებენ საქართველოს მთავრობის მოწვევით ეუთოს ექსპერტები. ასევე ჩვენ ამ თემაზე ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა გვაქვს პრემიერის რჩეველთან, ბატონ ჰამენბერგთან, რომელიც სპეციალურად ევროკავშირის მიერ არის მივლინებული. შესაბამისად ყველა არხები არის შესაბამისად გამოყენებული, უწყებები მუშაობენ და საქართველოს მთავრობა მოწოდებულია მინიმალური იყოს კითხვები ამ თემასთან დაკავშირებით, ხოლო თუ იქნება კითხვები, გაიცეს შესაბამისი პასუხი. მინდა ასევე
გითხრათ რომ 28-29 მაის ბატონი ღარიბაშვილის ვიზიტია ბრიუსელში. ამ ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია შეხვედრა ევროკომისარ მალსტრომთან, ევროკომისარ ფულესთან. ასევე იქნება ევროპის პოლიტიკის ცენტრში სპეციალური გამოსვლა ბატონი ღარიბაშვილის, რომელიც მიეძღვნება სწორედ იმ რეფორმებს, რომელსაც საქართველო ატარებს კანონიერების დაცვის და სფეროში და ეს იქნება ძალიან კარგი შესაძლებლობა, რომ ჩვენმა ევროპელმა პარტნიორებმა პირველ წყაროდან მიიღონ ინფორმაცია საქართველოში მიმდინარე მოვლენების შესახებ. ჩვენი საელჩოები ჩართული არიან, ინფორმირებული, ისინი ხვდებიან პრესას და შესაბამისად მაქსიმალურად ვცდილობთ ის ინფორმაცია, რაც დღეს არის საქართველოში ოფიციალური პოზიცია, გავრცელებული იყოს ადეკვატურად, ყველა შესაბამისი არხების გამოყენებით, რაცა თავიდან ავიცილოთ არაადეკვატური ინტერპრეტაციები. მადლობთ. მოგესალმებით ნათია გოგსაძე, რუსთავი, ორი ერთგვარად გავაგრძელებ ამ წინა თემას. ბატონი ჰამერბერგი ახსენეთ თქვენ, რომელიც 17 მაისის შემდეგ ამბობდა, რომ ძალიან გაუჭირდება ევროპელებს აუხსნას, რა მოხდა საქართველოში. აქედან გამომდინარე, მინდათ კითხოთ იგივე მიმართულებით, რომ აი ეს პროცესები ხარ მოახდენს რაიმე ტიპის გავლენას, თუ ჩვენ შევძლებთ პარტნიორებს აუხსნათ და ეს არც ნაკის ვიზიტზე, არც ასოცირების ხელშეკრულების მომზადებაზე, რომელიც უკვე ფინიშამდე არის მისული, წინაღობა დაიქცევა. მადლობთ. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ არ მარტო შევძლებთ რომ აუხსნათ, არამედ შევძლებთ კონკრეტული ქმედებებით დავარწმუნოთ ისინი, რომ ეს პროცესი არ ცილდება კანონიერებელ საზღვრებს და ეს პროცესი სწორედ წარიმართება იმ საერთაშორისო სტანდარტების მოთხოვნების შესაბამისად, რაზეც საქართველომ აიღო ვალდებულება პარტნიორების წინაშე. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გქონდეს აქტიური ღია დიალოგი და მოგეხსენებათ პრემიერ-მინისტრს გასულ კვირას ჰქონდა შეხვედრა 2-საათიანი დეტალური კითხვა-პასუხის სესია, მე ვიტყოდი ევროკავშირის, არა მარტო ევროკავშირის, არამედ საქართველოში აკრედიტირებული დიპლომატიური წარმომადგენლების ხელმძღვანელებთან, რამაც კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა საქართველოს მთავრობის მზაობას უზრუნველყოს ღია გამოძიება კანონის შესაბამისად და შესაბამისად ინფორმაცია ხელმისაწვდომი გახადოს ყველასთვის, ვისაც ამის ინტერესი საკანი ექნება.